სისხლის სამართლის კოდექსი მუხლის 322 სამსახურებრივი უფლება მოსილების ბოროტად გამოყენება ითვალისწინებს პატიმრობას 3 წლის ვადით. ამ საქმეზე მასალები პროკურატურამ თავდაცვის სამინისტროდან უკვე წაიღო. გამოძიების დაწყების ოფიციალური საფუძველი არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს მიმართვა გახდა, რომელმაც პროკურატურას პარლამენტის დეპუტატის და ფრაქცია მრეწველების თავმჯდომარის გოგი თოპაძის განცხადებაზე რეაგირება მოსთხოვა. თოპაძემ თავდაცვის მინისტრი საგარეჯოში ჩატარებული არჩევნების გაყალბებაში დაადანაშაულა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კომპეტენტურმა ორგანომ მიაწოდოს ინფორმაცია საზოგადოებას იმასთან დაკავშირებით, თუ ეს არის თუ არა ეს სისხლის სამართლის დანაშაული, ან ადგილი აქვს უბრალოდ ცილის წამებას. რესპუბლიკური პარტიის ნაწილი თვლის, რომ ვარშავის სამიტის წინ არჩევნების საქმეზე გამოძიების დაწყება სახელმწიფოებრივად არასწორი გადაწყვეტილებაა. ნაწილი პროკურატურის ასეთ სწრაფ რეაგირებას საეჭვოდ მიიჩნევს. ეს არის ხიდა შეიძლება კამპანია ან რომელიმე პარტიის წინააღმდეგ. ეს არის ქვეყნის ხელისუფლებაში მყოფი პროდასავლური ქვეყნის ხელისუფლების პროდასავლური პოლიტიკის საწინააღმდეგო კამპანია ბინძური მეთოდები. არა ბარდო გამჭვირვალეობას, არა არცერ განცხადებას, რომელიც გვა ტელევიზიით გამოსულა და ხალხის ბასებით გამოსულა და რაღაცები გამოიძიე არ გამოიძიებიათ. ისეთი რაღაცებია გამოსაძიებელი და იგივე საქმეა გასაკეთებელი, თუ მეტი საქმე არა გამოიძიებიათ. არა მე მგორი მეტი საქმე უნდა ქონდეს. თავდაცვის მინისტრს და გარემოსდაცვის მინისტრს აქვს, ესე იგი რამე კითხვაზე პასუხი გასაცემი. თუმცა ვინმე რამე კითხვას დაუსვავს, დარწმუნებული ვარ ისინი პასუხს გასცემენ, დარწმუნებული ვარ ისინი არიან მართალი სინდისთან, კანონთან და საკუთარ ამორჩეველთან. ხოლო ამასობაში კიდევ მეორე კითხვები არ არის ცალფრივი. კითხვაზე პასუხი უნდა გასცეს ყველამ. პროკურატურის დასკვნას ელოდებიან მრეწველთა პარტიის წარმომადგენლები და რესპუბლიკელების მთავარი კონკურენტი საგარეჯოს არჩევნებში. მაინაშვილი. ასაცილია მეტი ფორმული და სათანადო მომარკოს. ესე იგი ვინმე მიმართ თუ რაღაცა ვინმე შეკედებას შენიშვას დააკეთებ, შენიშვას ვიცან, ეს ნიშნავს საგარეო კურსინა გადახრას. ღია კითხვა, რატომ მოხდა ის რაც კორეაში ხდება, ჩრდილოეთ კორეაში, რომ ჯარის 100%-მა ხმა მიცა ერთ კანდიდატს. ეს უნდა ახსნას თავდაცვის სამინისტრომ. ერთი კოალიციის ორი დაპირისპირებული სუბიექტი ჯერ ისევ უშედეგოდ ელოდება კოალიციის შეკრებას, რომელიც ვითარების განმუხტვის ან პირიქით რადიკალური გადაწყვეტილების საფუძველი უნდა გამხდარიყო. საკუთარი ნებით კი კოალიციის დატოებას არც გოგითობაძე, არც მრეწველები და არც რესპუბლიკელები არ აპირებენ. რესპუბლიკური პარტიის ნაწილი თვლის, რომ ვარშავის სამიტის წინ, როგორც ვთქვით, არჩევნების საქმეზე გამოძიების დაწყება სახელმწიფოებრივად არასწორი გადაწყვეტილება იყო, თუმცა ფაქტია, რომ პროკურატურა ეს გამოძიება დაიწყო და ჩვენ ყველანი ერთად გავხდებით მოწმე, თუ როგორ გაგრძელდება ეს საქმე. მორატორიუმი გამოაცხადა ორივე მხარემ იმასთან დაკავშირებით, რომ განცხადებები ამ მიმართულებით ერთმანეთის შეურაცხყოფელი, ერთმანეთის კრიტიკის შემცველი არ გაკეთდებოდა, თუმცა ჩვენ ვნახეთ, რომ ერთ-ერთ მათგანს დღეს ნერვებმა უმტკუნა, როგორც ჩანს, და მან მორატორიუმი დაარღვია. ჩვენ სწორედ ამაზე დავიწყებთ საუბარს, გაჟღერებული ბრალდებების და დაწყებული გამოძიების ფონზე. ჩვენი სტუმარია ჩინა ხიდაშელი, თავდაცვის მინისტრი. მოგესალმებით, ქალბატონო ჩინა. გამარჯობა. ქალბატონო ჩინა, მე ვთქვი უკვე. გოგი თოფაძე ვიგულისხმე, რა თქმა უნდა. ხო, ეს მე მეკითხა, მე ვიგულისხმეთ. დიახ, არა. მე ვიგულისხმე, რა თქმა უნდა, გოგი თოფაძე და მაყურებელი ამას მიხვდება, რომ მან დაარღვია მორატორიუმი და დღეს კიდევ ერთი განცხადებით გამოვიდა რესპუბლიკელების წინააღმდეგ. ნახოთ ეს განცხადება. ციტატა არის ასეთი. ყველაზე დიდი შეცდომა და დანაშაული არის ის, რომ კოალიციას მართავენ რესპუბლიკელები. მათი პრეტენზიები და ამბიციები კოალიციამ ვერ დააწყნარა. არიან ამბიციურები, სურთ თავისი გაიტანონ ყველაფერში, მათ სურთ ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონება საქართველოში, რასაც ბუნებრივია ვეწინააღმდეგებით. აქვე ვიყვე ჩვენს ფრაქციას არასოდეს უთქვამს, რომ ევროკავშირი არ გვინდა. ჩვენი გეზი დასავლეთისკენაა, პოლიტიკური კულტურა, დემოკრატია, მათგან ბევრი რამ უნდა ვისწავლოთ, მაგრამ ჩვენც უნდა დავაყენოთ ისეთი პირობები, რომელიც ჩვენთვისაა მისაღები. ევროპის ბევრმა ქვეყანამ უარი თქვა ერთსქესიანთა ქორწინებაზე. ჩვენ რატომ გვაძალებთ?
თქვენი კომენტარი როგორია? თქვენი კომენტარი როგორია? ხო, ეს არის თქვენი კომენტარი. მე საერთოდ არ ვაკეთებ კომენტარებს ასეთი ტიპის აბსურდულ განცხადებებზე, როდესაც ადამიანები ვერ ყალიბდებიან სინამდვილეში, რა უნდათ რას ეძიან, რას ერჩიან, იქ მე მგონი ყველაფერი გასაგებია. დავისხოთ, უფრო საფუძვლიან საუბარი ყველამ საკითხზე, გთხოვთ დაიკავოთ თქვენი ადგილი. ფაქტია, რომ გოგი თოფაძე არ ჩერდება. ნახეთ რომ მორატორიუმიც დაარღვია და აშკარად აპირებს კონფლიქტის კიდევ უფრო ესკალაციას. ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს, ეს ამასთანავე აშკარად არ არის შემთხვევითი. შემთხვევითი კონფლიქტი არ შეიძლება ამდენ ხანს გაგრძელდეს. ჩვენ ნახეთ თქვა ერთი კომენტარი თავის დროზე, როდესაც ბიძინა იმანიშვილმა მის ასაკზე გააკეთა აქცენტი და ამის შემდეგ მისი მისამართით აღარ გაგვიდია, არც არავისი საკვედური, არც არავისი შენიშვნა. თქვენ როგორ ფიქრობთ? თავდაცვის მინისტრი რესპუბლიკელი თინა ხიდაშელი, რა პროცესების მოწმევართ ჩვენ ახლა და რას აპირებენ რესპუბლიკელები ამ აშკარა ანტიკამპანიის ფონზე, რომელიც არ წყდება? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა ეთერისთვის. მე ფიქრობ, აქ ხე რაღაცა ძალიან დიდი წიახლების კეთება აღარ გჭირდება, მართალი ხართ თქვენ, იმდენი ხანია ეს საუბრები საჯარო სივრცეში მიმდინარეობს, რომ ალბათ ყველაფერი უკნას თქვენი. არც კი ვიცი სიახლე რა შეგვიძლია ჩვენ დღეს შევიტანოთ ამ საუბარში, იმიტომ რომ მუდმივი რაღაცა აბსურდის თეატრში ვტრიალებთ. მე ნამდვილად მინდა, რომ დღევანდელი თქვენი ეთერი გამოვიყენოთ, თუ კი ვინმეს რაიმე თეორიულად კითხვა აქვს ამ დარჩენილი, ამ კითხვებზე სალაპარაკოთ. ეს არ არის გრძელი ისტორია, უცბად მოკლედ ფაქტებით შეგვიძლია მოვყვეთ, რატომ არის აბსურდი ეს ყველაფერი, რაზეც მთელი ეს ისტერიკა ატყდა. ერთის მხრივ, მეორეს მხრივ თქვენ კითხვაზე პასუხი ასევე ძალიან მარტივია. ეს არ არის, რა თქმა უნდა, შეცდომა, რომელსაც მე მეორე შეცდომა მოყვა და რომელსაც მე მეშვიდე შეცდომა მოყვა, იმიტომ რომ თუკი პოლიტიკოსობის პრეტენზია გაქვს, პოლიტიკური პარტიის ლიდერობის პრეტენზია გაქვს და თან გუშინ არ მოსულხარ პოლიტიკაში და ნამდვილად არ არიან ეს ბატონები გუშინდელი პოლიტიკოსები, მათ ძალიან ბევრი და გრძელი გზა აქვთ გამოვლილი. მაშინ სრულიად ნათელია, რომ ასეთ შეცდომებს შეიძლება ერთხელ დაუშვა ესეთ შეცდომა და მან რამდენჯერ მე ეს გააკეთა ამ წლების განმავლობაში, მაგრამ მე უცბად თავდებოდა. როდესაც ასეთი მიზან მიმართული კამპანიის ხაზიც ატარებს შენი ქმედებები და დღევანდელი მისი განცხადება იყო საუკეთესო დასტური იმისი, რასაც ახლა მე ვიტყვი, ეს არის მიზან მიმართული კამპანია, ძალიან კონკრეტული ამოცანის მატარებელი, რომ ქართული პოლიტიკური სივრციდან რამდენადაც მას ეს შეუძლიათ, რა თქმა უნდა, დისკომფორტი შეუქმნან პროდასავლურ, ევროპულ, ევროატლანტიკურ პოლიტიკურ ძალებს. და ეს არ არის რესპუბლიკური პარტია, პირველივე დღიდან გაკეთდა განცხადებები ჩვენი მხრიდან და ზუსტად იგივე თქვა საქართველოს პრემიერ-მინისტრმაც. ეს არის კოალიციის საწინააღმდეგო მოქმედება, ეს არის იმ მართველი კოალიციის საწინააღმდეგო მოქმედებები, რომლის წევრებიც ისინიც არიან და რომელსაც სრულიად ღიათ აქვს დეკლარირებული საკუთარი არჩევანი ქვეყნის ევროატლანტიკური მიმართულებით. ეს ადამიანი მათ უნდათ ამის გაკეთება ვის გულისხმობთ? ბრეწოლების პარტიას? ხო, ბუნებრივია, თავისთავად ხარ. ხომ არ გულისხმობთ, რომ მათ უკან კიდევ ვიღაცა დგას? არა, ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ ხდება ესე შემთხვევით და არ ხდება იზოლირებულად და ეს ვერც ერთ შემთხვევაში. ეს არის ერთიანი კამპანიის ნაწილი, ერთიანი სივრცის ნაწილი. აი ამ ერთიანი სივრცეზე ვაპარებ. და ეს ერთიანი კამპანია და ერთიანი სივრცე ნამდვილად არ არის. რა შემადგენელი ნაწილებია ამ ერთიანი სივრცის? ამაზე შეიძლება პირდაპირ გითხრათ ეს ბიძინა ივანიშვილი. არა, ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს კოალიციის საწინააღმდეგო მოქმედებებია. ეს კოალიციის საწინააღმდეგო პიარ კამპანია, ეს კოალიციის საწინააღმდეგო სისტემური კამპანია. ეს გიორგი კვირიკაშვილის მთავრობის, ბიძინა ივანიშვილის მიერ შექმნილი კოალიციის საწინააღმდეგო მოქმედებებია. როგორ შეიძლება ბიძინა ივანიშვილი დღეს ამ ყველაფერს უკან ახ გოგი თოფაძეს პირდაპირ მილაპარაკოთ? ხო? გოგი თოფაძეს არაურჩევია რესპუბლიკური პარტია კოალიციის დამფუძნებელ სუბიექტად. და გოგი თოფაძე საერთოდ ჰორიზონტზეც კი არ არსებობდა, როდესაც კოალიცია ქართული ოცნება იქნებოდა. მან თავად თქვა ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ მაშინ რაღაცა ბიზნეს პრობლემები მქონდაო და ამიტომ ვერ შეუერთდი თავიდან. სამბლეში ესე არ იყო, ის არავის დაუპატიჟია, მაგრამ ასეც რომ ყოფილიყო. ხო? ეს პირველი. გოგი თოფაძეს არ გადაუწყვეტია, მას არაურჩევია მისი ოცნება არ ყოფილა, რომ თინა ხიდაშელი თავდაცვის მინისტრი ყოფილიყო, ან გიორგი კვირიკაშვილი საგარეო საქმეთა მინისტრი ყოფილიყო, ან შემდეგ პრემიერ-მინისტრი ყოფილიყო, ან ის მთავრობა ყოფილიყო, რომელიც დღეს ყავს საქართველოს. ეს მისი გადაწყვეტილებები არ არის. ის ერთი ჩვეულებრივი დეპუტატია, რომელსაც აქვს ერთი ჩვეულებრივი ხმა საქართველოს პარლამენტში და ამ ხმას აძლევდა უმრავლესობის გადაწყვეტილებების შესაბამისად. ამ გადაწყვეტილებებს იღებდნენ. ეს შანსი რომ არ არის ამ ხელა პოლიტიკური ფიგურა. ამიტომ ვამბობ, რომ ეს მასე მარტო სასულიყო ასე შეიძლება. ოღონდ მიმართულება არის არასწორი. დიახ, ეს არის კამპანიური მოქმედება. დიახ, ამის უკან დგანან ძალები. ოღონდ ეს ძალები კოალიციაში არ უნდა ვეძებოთ.
ეზალები ჩვენს მეზობელ ქვეყანაში ნავეძებოთ. ეზალები იმ კამპანიაში ნავეძებოთ, რომელიც ქვეყანაში გააქტიურებულია, რომელსაც საცეცები გაშლილი აქვს ქვეყანაში და რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ შეიცვალოს ქვეყნის კურსი, შეიცვალოს ქვეყნის არჩევანი, შეიცვალოს ქვეყნის მომავალი, რომელიც ძალიან ბევრი საუკუნის წინ არის საქართველოს გადაწყვეტილი. ამიტომ ჩემი აზრით აქ რაღაცა განსაკუთრებული ჯახლართული კონსპირაციების ძებნა არ არის საჭირო. ძალიან მარტივია ყველაფერი. ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა კოალიცია, რომლის თავარ პირველ ნომერ პირველ სუბიექტად დაასახელა რესპუბლიკური პარტია. მან ეს არჩევანი გააკეთა. მან ძალიან კარგად იცოდა ბევრწლიანი დაკვირვებით პოლიტიკურ სპექტრზე, ვისაც ხადებდა, ვისთან ერთად მიდიოდა ამ ბრძოლაში და ვინ ეგულებოდა საიმედო პარტნიორებად. შემდეგ საქართველოსში გაჩნდა მთავრობა, მოვიგეთ ჩვენი არჩევნები ყველამ ერთად, მოვიდა მთავრობა და იმ მთავრობაში გოგითოფაძე არ დაუპატეჟა პრემიერ-მინისტრს ვიძინა ივანიშვილს. ისიც რაბოტო ხინა. და შემდეგ მთავრობებში არ დაუპატიჟიათ იმ ორ პრემიერ-მინისტრს, რომლებიც ვიძინა ივანიშვილის შემდეგ მართავდნენ ქვეყანას, გოგითოფაძემ თავრობაში. ამიტომ აქ რაღაცა კონსპირაციის ძებნა ეხლა. რატომ ჩდება ეს შეკითხვა? ვიძინა ივანიშვილი ამ კიდევ უფრო მეტად დაგიკონკრეტებს, რატომ ჩდება ეს შეკითხვა? რაც მე თავიდანვე ვთქვი, რომ ჩვენ ვერ დავინახეთ კოალიციაში ვინაც თუნდაც სხვა სუბიექტების მხრიდან, სხვა მინისტრების მხრიდან, რომ მათ აშკარად და კონკრეტულად დაეცვათ რესპუბლიკური პარტია. რომ სხვა მინისტრების მხრიდან თქვენ ეს ვერ დავინახეთ, რომელ მინისტრს კითხეთ, ყველასთან დავინახეთ. მინისტრების. მოდით აი თეატრულ ჟურნალისტებმა სოზარ სუბარს, სოზარმა გასცა პირდაპირი პასუხი. მოდი თეატრული ჟურნალისტები კონკრეტული მაგალითი სანიკიძეს გასცა პირდაპირი პასუხი. ვისაც კითხეს, მიიღეს პირდაპირი პასუხი. მოდი, აი თეატრულკია, ჩემი აზრით არ წირდებოდა კითხვა, იმიტომ რომ თქვენ გახსოვთ, როდესაც გოგითოფაძე გამოვიდა და კონკრეტულად წარადგინა უკვე რა ბრალდება ქონდა თქვენს წინააღმდეგ, მან თქვა, რომ საგარეჯოს რეგიონში იყო მდედაც ცოტა ჯარისკაცი, რომ თეატრულკიანთან ერთად იყო ასეთი მოლაპარაკება, რომ ეს ჯარისკაცები უნდა გადანაწილებულიყვნენ თავიანთ სოფლებში და იქ მიეცა თხმა და შემდეგ თქვენ ეს შეთანხმება ფაქტობრივად დარღვეთ, ჩამოიყვანეთ უამრავი ჯარისკაცი მთელი საქართველოდან და ვიაცემინეთ მას ხმა ხიდაშელისთვის. თეატრულუკიანისგან რა თქმა უნდა იყო მოლოდინი, რომ იყო და ის თქვენ დამცველი რაღაც პატარა განცხადებით მაინც გამოვიდოდა. არ ვიცი, მე ამაზე ვერ ვფიქრობ. არ ქონდა თქვენ ასეთი მოლოდინი? არა, მე კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ვიცი ჩემი მთავრობის პოზიცია. ეს ეხლა მე თქო რო გითხრათ, რომ ამ თემებზე საუბარი არ ყოფილა მთავრობაში, მე თქო არ დამიჯერებთ და სუპერ არაგულწრფელი ვიქნები. ამიტომ მე ყოველას პოზიცია ვიცი. შესაბამისად, ეს რაღაცა მოთხოვნილება, რომ არ იქ ეხა ტელევიზორში გამოვარდეთ, სიმაღლის მიხედვით დავეწყოთ და ყოველამ სათითაოდ ერთმანეთის მხარდამჭერ განცხადებები ვაკეთოთ, მე მგონი არასწორია და მისი მოთხოვნება იმ შემთხვევაში გიჩნდება თუ ვიღაცასთან ეჭვები გაქვს. მე ვთქვი ერთ-ერთ ეთერში, რომ ერთ-ერთ დეპუტატთან დაკავშირებით კონკრეტული კითხვები მქონდა. როდესაც ითქვა, რომ არაფერს შუაში არ არის კურსი და ამ შემდეგ და ეს არის პიროვნული დაპირისპირება და რაღაცა მოვისმინეთ ესეთი სენტენციები გაქვს. მე ძალიან მარტივი კითხვები მაქვს იმ ადამიანებთან, ვინც ამ განცხადებებს აკეთებს, რომ ეს არის პიროვნული დაპირისპირება. თუ სულ მაინტერესებს ხოლმე, რომ მე მაინტერესებს, რას ფიქრობენ ეს ადამიანები, ჩემი მეგობარი ირაკლის ესეაშვილს მიუმართე მე ერთხელ ეს. ჩემს პირად მეგობარს პოლიტიკას რო თავი გავალებდი. როდესაც ის ამბობს, რომ ეს არის პიროვნული დაინტერესება, სულ მაინტერესებს, რომ რას ფიქრობ სტალინზე, მაგალითად იქნებ მოგვიყვეს. როცა ამბობს, რომ მე მაქვს გოგითოფაძესთან პიროვნული დაპირისპირება. და თუ იგივეს ფიქრობს, რასაც მე ვფიქრობ და რის გამოც ჩვენ მეგობრები ვართ, იმიტომ რომ სულ ერთნაირად ფიქრობთ მთელი ცხოვრება. მაშინ ეს იგი მასაც პიროვნული დაპირისპირება უნდა ქონდეს ადამიანთან, რომელიც ფიქრობს, რომ ყველა ოთახებში ახლა სტალინის სურათები უნდა დავიკიდოთ. და ეხლა ეს სიახლე შემიძლია ხო წარმოადგინო. ადამიანი თავდაცვის შრომის კომიტეტის თავმჯდომარეა და მისი თანა უმრავლესობელი ამბობს, რომ ნატო არის აგრესიული პოლიტიკური ჯგუფი, ბლოკი. ასე ფიქრობს თუ არა, მაინტერესებს ხო? როდესაც ასეთი განცხადებები, ანუ იმ ტიპის განცხადება ჩდება, რომელთანაც გაქვს კითხვები, მე ამ კითხვებს საოცარჯერდათ ხო ყველა კარგად ისწავლს, საზოგადოება კარგად ისწავლს, რომ ეხლა რაღაცა მაინც და მაინც განსაკუთრებული კეკულცობა კამერის წინ არ მახასიათებს, მაგრამ ეხლა იმის მოთხოვნილება, რომ რატო ეს სპეციალურად ყველა სამთავრობო დაწესებულებაში პრესკონფერენციები არ გაიმართა, ეხლა ვიღაცამ შეიძლება თქვა, რომ მე თან დაუჭირე დავასრულოთ, შეიძლება რომ კარგი მაგალითი შემიძლია გითხრათ, იმის დასწორად, რასაც ვამბობ. ზუსტად ვიცი რომ ეჭი არ გეპარებათ ჩემს პოზიციაში და იმიტომ ამბობ ახლა ამას. არც მე არ ჩამიტარებია პრესკონფერენცია და არ მოგისმენიათ ამ წამამდე ჩემი განცხადება აი ცნობილ თემაზე ხელმოწერები რო შეგროვდა და თამარ სანიკიძე რო რამის, რა ვიცი მე, ქვეყნის ერის, ქრისტიანობის და ყველაფრის მგმობად და დამღუპლად გამოაცხადეს. ხო არ მოგისმენიათ ამაზე ჩემი განცხადება? კი, ბოდიშ ვიხდი, არ მქონია შესაძლებლობა განცხადების გაკეთების, შეიძლება ჩემი ბრალია, რომ მე შეიძლება მეთხოვა რომელიმე ჟურნალისტისთვის, უბრალოდ ამაზე არ ვფიქრობ, მაგრამ ეხა ის იმას ნიშნავს, რომ ეს ხვაზრი მაქვს.
და მე ვფიქრობ რომ ის განცხადება თუ ის პასკოილი პირდაპირ მნიშვნელობით რომელიც შეუთხრეს განათლების მინისტორია ეჭვხვა იმიტომ რომ მაქვს ეს მაგალითი რომ თქვენ ვიცი რომ ეჭვი არ გეპარებათ ჩემს ამ თემასთან დამოკიდებულებაში ხო მაგრამ არ გამიკეთებია განცხადება არის რაღაცები რასაც რაც ჩვეულებრივი ამბებია და არ გიჩნდება კითხვა უბრალოდ მე კონკრეტულად თეატრულოკიანზე დავსვიშე თქვენ იმიტომ რომ უშუალო შემთხვევაში იყო ეს მინისტრი ამ საკითხზე ძალიან გთხოვთ მართლა ეწუთ ნახევარი მჭირდება აი ეს ვიცი მაყურებისთვის რა მოხდა რეალურად თქვენი მაყურებლის ინტერო ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მე არ დავიღლები ყოველ ჯერზე თოცა ამის შესაძლებლობა მეკნება რომ ეს მოყვა იმიტომ რომ ერთი ადამიანიც კი თუ ფიქრობს საქართველოში რომ იქ მართლა რაღაც მოხდა მე ვალდებული ვარ როგორც პოლიტიკოსი ამ შემთხვევაში რომ იმ ერთ ადამიანს დაველაპარაკო ეს მუხროვანი ყველა მიცის ცნობილი ადგილია ბევრი რამე მომხდარა შენ და ქოქეტანკიდან დაწყებული და მანამდე სამბოხებით გაგრძელებული და ბევრი რამეც ამიტომ ყველასთვის ცნობილი ადგილია წერტილია რომ იქ სამხედრო შენაერთები სხვადასხვა დროს სხვადასხვა ფორმით არსებობდა ბოლო ამბავი 2012 წელს არჩევნების წინ იმიტომ რომ პირველი არგუმენტი იყო რომ მათ 2012 წელს საპარლამენტო არჩევნებზე არ მიუღიათ მონაწილეობა შემდეგ საპრეზიდენტო არჩევნებზე არ მიუღიათ მონაწილეობა ადგილობრივ არჩევნებზე არ მიუღიათ მონაწილეობა და საიდან გაჩნდნენ ეხლა უცებ აი საგარეჯო არჩევნებზე 2012 წელს საპარლამენტო არჩევნების წინ ეს სამხედრო შენაერთი გააუქმა ბაჩო ახალაიამ თავისი ბოლო ბრძანებით სანამ ის გადავიდოდა შინაგან საქმეთა სამინისტროში და წაიყვანა შინაგან საქმეთა სამინისტროში. შესაბამისად იქ ისინი აღარ არსებობდა, ეს შენაერთი აღარ არსებობდა და ის იყო ცარიელი ადგილი. და ისინი იქ ხმას ვერ მისცემდნენ და ცარიელი ადგილი, იქ სამხედროები აღარ იყო. მოვედით ჩვენ ამის შემდეგ ხელისუფლებაში ირაკლი ალასანიამ გამოსცა აქტი, რომლითაც დააბრუნა მუხროვანში, არა ბოდიშ შეხთი, მანამდე ჩვენ ანიმ შუალედურ პერიოდში შაშკინმა გამოსცა აქტი, არა ირაკლიმ და დააბრუნა ისევ შეერაღებულ ძალებში ეს შენაერთი. შესაბამისად ჩვენ როდესაც მოვედით ხელისუფლებაში, ის უკვე იყო შეერაღებულ ძალებში, არსებობს ვიდეო მასალა, რომელიც დაწერილია თქვენ ტელევიზიასაც აქვს, იმიტომ რომ ჩვენებმა ყოველას მიაწოდეს 2012 წელს უკვე ირაკლი ალასანიამ როგორ წარადგინა ახალი მეთაური, სადაც მოწყობაზე არის მთელი ამ კონკრეტული დანაყოფის სამხედრო მოსამსახურები და იქ ჩანს რამდენი არიან და რამდენად დიდია ეს შენაერთი. ამის შემდეგ ის როტაციულად ისე როგორც ეს გათვალისწინებული იყო 2012 წელს გება გრაფიკი ავღანეთთან დაკავშირებული და ეს ადამიანები ხვდებიან ეს შენაერთი ხვდება ავღანეთში გასაგზავნთა როტაციაში. შესაბამისად ისინი მიდიან სწავლებაზე ქტანიში და საპრეზიდენტო არჩევნების დროს იმყოფებიან ქტანიში. ამიტომ ვერ მიიღებდნენ მონაწილეობას მუხროვანში არჩევნების დროს. თუმცა ამ სამხედრო მოსამსახურებმა რა თქმა უნდა მიიღეს მონაწილეობა საპრეზიდენტო არჩევნებში, ოღონდ ქტანიში. საპრეზიდენტო არჩევნები ერთი უბანია, მოიხსენებათ უბრალოდ ერთი ყუთია, იმიტომ რომ ერთიანად ითვლება ყველა ხმა და ამიტომ მოსახა დიდი მნიშვნელობა არ აქვს ამ მიიღეს და როგორ. ოღონდ თავი ის არის რომ მუხროვანში ვერ მიიღებდნენ მონაწილეობას, იქ არიყვნენ. ამის შემდეგ ცხადდება ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები და ეს ადამიანები იმყოფებიან ავღანეთში. და შესაბამისად და ავღანეთში მყოფი შეერაღებული ნაწილები ვერ მიიღებდა მონაწილეობას ვერანაირ არჩევნებში ადგილობრივი არჩევნების დროს 2014 წლის ბოლოს. 2015 წელს უკვე ზამთარში თებერვალში, როდესაც ისინი ბრუნდებიან ავღანეთთან, ასევე არსებობს ვიდეო მასალა, რომელიც ასევე გაქვთ ტელევიზიებს და თუ კიდევ იქნება ამისი აუცილებლობა იმედი მაქვს რომ აჩვენებთ, როდესაც უკვე მინდია ჯანელიძე მიდის მუხროვანში და იქაც ძალიან კარგად ჩანს რომ უკვე ჩამოსულია ეს ნაწილი და დაფუძნებული არის უკვე აკვია მუხროვანში. თუმცა მარტო ვიდეო მასალა არ არის, ბუნებრივია, მე აქ წამოღებული მაქვს ეს აქტები, ბრძანებები, ნომრებად, რიცხვებად, როდის შევიდა, როდის გავიდა, როდის წავიდა ქტანიში, როდის წავიდა ავღანეთში, როდის დაბრუნდა და დაბრუნდა ისევ იქ. კიდევ უფრო მარტივი, ძალიან მარტივი დოკუმენტი არსებობს და ეს ახლა ამას მე გოგიტოფაძის გასაგონათ არ ვამბობ, იმიტომ რომ მას ეს რა თქმა უნდა არ აინტერესებს. ამას მე ინარასამთავრობო ორგანიზაციის გასაგონათ ვამბობ, რომელსაც ამხელა პრეტენზია გაუჩნდა უცბად აი ეს მოწმენდილცაზე, რომელიც საერთოდ არ დაინტერესებულა სინამდვილეში რა მოხდა იქ არჩევნების დროს, არც ერთი წერილით არასოდეს არ მოუმართავს თავდაცვის სამინისტროსთვის საგარეჯო არჩევნებთან დაკავშირებით. მე ამას ძალიან წუხვა რომ ვამბობ ახლა საერთაშორისო გამჭვირვალეობაზე, რომელიც ძალიან ბევრი წლის განმავლობაში ჩემი პარტნიორი ორგანიზაცია იყო, როცა მე არასამთავრობო სექტორში ვიყავი და რომელიც აღმოჩნდა რომ ეხა თურმე შეწუხდა რომ ვიმე ესეთი ბრალდებებია და პროკურატურამ გამოიძიოს. მათი საქმე ეს არ არის მხოლოდ. მათი საქმე ისე რომ თვითონ დაინტერესდნენ სინამდვილეში რა მოხდა და საზოგადოებას. ეს ამასაც ჩვენ მოგვიანებს გავაგზელებს რა თქმა უნდა საუბარს უფრო საინტერესოა პროკურატურის რეაქციაში. კი, ამ რა თქმა უნდა, უბრალოდ იმიტომ რომ ასეთ განცხადებას ეს არასამთავრობო ორგანიზაციაში გადაკეთებს. კიდევ უფრო მარტივი ამბავი, ყველაზე მარტივად გასაგები არის ყובה. დიახ. მათ უბრალოდ რომ დაინტერესებული იყვნენ და ეთქვათ რომ აბა გამოგვიგზავნეთ რამდენი ჯარისკაცი ჭამდა 2015 წლის განმავლობაში მუხროვანში. თემა დამთავრდა.
სამას 65 დღის განმავლობაში მე შემიძლია ნებისმიერ დაინტერესებულ كاريان أكتوبر شيت تأرشن وشيء غير ممتاز لوبا سخا توكي تخوي ماشي رات أو مي غير تأرشن وش ممتاز لوبا إيش هو كتاب دوت سامي فرستان أغارا ليك تخو إيش هو كتاب كانون دبلو بستان ليس ميت أمرنا بس أكتر تلوس كود تأرشن وكود إيش هسه تريا تأرا ويسار ميت سمي وما سوبل بس هو أرشن واني سوبل بس أرتو سام خدروس مارتو ميت أمرنا بس بورما أتسوي تين درو بيغات سار مسونزا بيغات سس غانس تاكسو وي إيش ناتوس جاريس كاتسبي ناتوس كيد ميما والي جاريس كاتسبي إيش جاريس كاتسبي شو نار مومنتون بيتا خم سار مكتوب سام تو إيش أغارا ليس أنتريسو سانتريسو أريسيس رو ميرو دس მედავება საქართველოს პარლამენტის წევრი რომ თურმე სვანეთიდან სამეგრელოდან როგორ მოვა საქართველოდან მოკვიდი ადამიანები ეთქვა ბიძაშვილები ჩემი გარანტირებულად სუხიდაშვილები იყვნენ ყველანი ჩამოვიყვანე იმისაც რომ თამუნასთვის დაეჭირათ მხარი უნდა ცხვენოდეს პირდაპირ მნიშვნელობის სირცხვილია საქართველოს პარლამენტის წევრი გერქვას დამდენი არ გესმოდეს რომ არსებობს ელემენტარულად ქაღალდზე არსებული დაწერილი დოკუმენტაცია რომელსაც ვერ გავაყალბებ რომელსაც ვერაფერს ვერ უზავ რომელიც წლების განმავლობაში ქმნება და სადაც არის ყველაფერი რამდენი კილო სარეცხი ირეცხება ამ სამხედრო ნაწილში დაწყებული აქედან რამდენი ადამიანი იკვებება ყოველდღიურად ამით გაგრძელებული და დამთავრებული მაქტებით რომელსაც შეერაღებული ნაწილი შედის ერთ სამხედრო ობიექტზე გამოდის იქიდან მიემგზავრება ავღანეთში ან სადმე სხვაგან ბრუნდება იმ ლოკაციაზე არსებობს წრთნების განრიგი უამრავი ღონისძიება თქვენ ჟურნალისტები ხართ და ყველაზე კარგად იცით დღეში ქმნის ალბათ რამდენიმე ათეულ ნიუს თავდაც სამინისტრო ზუსტად იმიტომ, რომ გამჭვირვალეობის ის ხარისხი აქვს, რომელიც არასოდეს არ უნახავს ჩვენ შეერაღებულ ძალებს. ზუსტად იმიტომ, რომ არასოდეს არავის ეჭვი აღარ შეეპაროს. არაფერში აქ არჩევნებზე არ არის მხოლოდ საქმე. არაფერში, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, რომ ეს არის ქვეყნის თავდაცვის ძალები და მათი წრთნაც მომზადება და ყველაფერი ხდება ქვეყნის ინტერესებისთვის, აი ამ გრაფიკით, ამ დადგენილი სცენარებით, ამ გეგმებით, არავის არაფერი დასამალი არ გვაქვს, არაფერსაც არ ვაკეთებთ, რასაც დავმალავთ. მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ ხაზგასმით, ეს რომ აინტერესებდეს ან საქართველოს პარლამენტის ამ კონკრეტულ წევრს, ან მის პარტიას, ან იმ არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც ამ რაღაცა ინტერესით გამოვიდა, უცებური მე იქნება პროკურატურა დაინტერესებს. ზუსტად 5 წუთში ზუსტად 5 წუთში მათ ეკნებოდათ სრული ინფორმაცია სინამდვილეში რა მოხდა ვინ როდის სად შევიდა როდის საიდან გამოვიდა მე როგორ დაბრუნდა რამდენი დაბრუნდა და რამდენი განმავლობაში ეს ყოფილი არა მაგრამ 1 საათში ზუსტად ფაქტობრივად როდესაც საერთაშორისო გამჭვირვალეობამ გააკეთა ეს განცხადება პროკურატურა დაინტერესდა ამ საქმით და დაიწყო გამოძება რა ძალიან საეჭო ოპერატიულობა იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ ვამბობ სხვა საკითხია რატომ და როგორ გააკეთა განცხადება ამ არასამთავრობო ორგანიზაციამ უამრავ განცხადებას აკეთებს ეს და უამრავი მოთხოვნებით გამოდის ეს ორგანიზაცია, მაგრამ ასე მყისიერად არ იწყება ხოლმე გამოძება. აი აქ თქვენ აღნიშნავთ შეხები, აქაც გაჩნდა ესეთი შთაბეჭდილება, რომ თუ კოალიციაში არ უნდა ვეძებოთ მაგალითად თქვენი მოწინააღმდეგეები, პირადად თქვენი და რესპუბლიკელების, შეიძლება სადღაც სხვაგან. ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის სახელმწიფო სტრუქტურა, რომელმაც ასე გამოჩნდა, რომ მხოლოდ საბაბს ელოდებოდა იმისათვის, რომ დაეწყო გამოძიება თქვენს წინააღმდეგ. ხო, აქ რამდენიმე პასუხი შეიძლება არსებობდეს. მე სიმართლე გითხრას, ამით არ დამინტერესებული, იმიტომ კი არა, რომ არ მაინტერესებს, იმიტომ რომ რა მნიშვნელობა აქვს, ხარ პასუხს გამცემს ვინმე ადამიანი, ვისაც არ უნდა დავორეკო, ხო? აქ ორი სავარაუდო პასუხი არსებობს. ერთი პასუხი იმის შესახებ, რომ ეს კეთილი მოსაზრებებით, ვაიმე, არის ქარჩანებს გაყალბებას გვაბრალებენ, ვინმე მართლა არ დაიჯეროს, მოდი სასწრაფოდ გამოვიძიოთ თავსა წერტილები. რა თქმა უნდა, შეიძლება არსებობდეს ის ვერსიაც, რასაც ახლა თქვენ გულისხმობთ, რომ ესაც მაგ კითხვას მისვავთ, რომ ვიღაცა დაინტერესებული არის იმითი, რომ პასუხისგებლობის საკითხი დააყენოს. სანამ ის თქვენი ანონსი მთავრდებოდა ირაკლი როხელს იქნებს იმაველიმტიდან, რომლიდანაც მე დაგიკრიეთ ხელი. არა, მე ესე არ უყურებ ამას, მე უფრო სხვა რამე მაწუხებს სიმართლე რომ გითხრათ, არ უყურებ ამას, იმიტომ რომ ახლა კიდე ერთხელ გეუბნებით, მე აქ რაც მოგიყევით ამის გარდა ვერაფერს ვერავინ ვერსად ვერასოდეს ვერ ნახავს, იმიტომ რომ უბრალოდ სხვა არაფერი არ არსებობს. სამხედრო დისციპლინა და სამხედრო დოკუმენტაცია, ეს არის ალბათ ყველაზე უფრო მკაცრი აღრიცხვის, ყველაზე უფრო მაღალი
სისტემურობის შემცველი დოკუმენტაცია, ეს არის დოკუმენტაცია, რომელიც მარტო ჩვენთან არ ინახება, რომელსაც ჩვენ იმ ვალდებულებების ფარგლებში, რომელიც პარტნიორებთან გვაქვს აღებული, პერიოდულად ცვლით იგივე ნატოსთან და ვთქვათ ევროკავშირის მისიებთან არის დაკავშირებული ეს ამბავი მაშინ ევროკავშირის სარდლობასთან და მუხროვანის ამბავი ნატოსთან გაცვლილია, იმიტომ რომ როგორც უკვე გითხარით, ავღანეთში იმყოფებოდნენ ეს ბიჭები და მთელი წელი, როდესაც ისინი იმყოფებიან პლანეში მომზადებაზე, გერმანიაში წინასწარ მომზადებაზე, შემდეგ ავღანეთში არიან და შემდეგ ერთი თვე, როდესაც ბრუნდებიან შვებულებაში. ეს სრული ერთწლიანი ციკლია და მთელი ეს დოკუმენტაცია ისევე ინახება RSM-ის სარდლობაში, როგორც საქართველოს. ეს დოკუმენტაცია არ ვიცი, შეიძლება ეს დოკუმენტაციაც მათ შორის პროკურატურამ გაიტანა გარკვეული ეს დოკუმენტაცია. ეს ყველაფერი მაშინ მივეცით, რა თქმა უნდა, იმ დღესვე მოგვივიდა წერილი და მეორე დღესვე გავაგზავნეთ ყველაფერი. ეს მარტივია, შესაბამისად, ამიტომ ამბობ მე, რომ დარწმუნებული ვარ, იქ ვერასდროს ვერავინ ვერაფერს განსხვავებულს ვერ ნახავს და ვერანაირ შედეგს ვერ დადებს. ოღონდ, აქ არის მეორე პრობლემა, თავარი პრობლემა, რომელიც მე დავინახე პროკურატურის მიერ საქმის გამოძებაში, მე ერთ-ერთ ეთერში ვთქვი, ახაც გავიმე, რომ პიროვნულად მე როგორც თინახი დაშალს ადამიანს ფიზიკურად, ფიზიკურ პირს თინახი დაშალს და არა თავდაცვის მინისტრს და პოლიტიკოს, ხელისუფლების წარმომადგენელს, არამედ ჩვეულებრივ ადამიანს, მაქვს აბსოლუტური კომფორტი იმით, რომ პროკურატურამ დაიწყო ეს გამოძიება. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მორიგჯერზე ითქმება და დადასტურდება, ეხლა უკვე პროკურატურის მიერ, რომ აი არაფერი არ ყოფილა და ეს ყველაფერი არის წყვილი, ცილის წამება, აბსურდის თეატრი, შეკვეთილი, ჩვეულებრივი შეკვეთილი, დადგმული კამპანია ადამიანის წინააღმდეგ, რომელსაც უბრალოდ აი არ შეუძლია ამ ადამიანის ატანა. კიდევ ერთხელ ვიცხოვრეთ, ვისი შეკვეთილი? ხო, ერთი წუთი მოვალ მაქამდე. ოღონდ რა მაწუხებს მე ამ გამოძიებაში? თავარაც მაწუხებს ის არის, რომ ამ გადაწყვეტილებით პროკურატურა მე კი არ მომაყენა ზიანი. კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ამით კომფორტი მაქვს, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი შედეგი. ზუსტად ვიცი შედეგი, იმიტომ რომ ყველა დოკუმენტმა ჩემს თვალ წინ გაიარა და საქართველოსი არც ყველა ადამიანს გავეჯიბრები არჩევნებისადმი, არჩევნების პატიოსნებისადმი ერთგულებაში. მაგრამ მაწუხებს ის, რომ პროკურატურა ამ გადაწყვეტილებით ეჭვის დააყენა მთელი სახელმწიფო სისტემა. მთელი მანქანა, რომელიც მუშაობს არჩევნებს. თამარ ხიდაშელს ისეთი კონკურენტი ყავდა, რომ ყველაფერი გაასაჩივრა, რაც კი ქაღალდი იქნებოდა საარჩევნო ადმინისტრაციებში. სიიდან დაწყებული, აი ამ სიის ფორმირებიდან დაწყებული და სპეცუბნის გახსნიდან დაწყებული, დამთავრებული ბოლო შემაჯამებელი ოქროა. გაასაჩივრას საოლქო კომისიაში, გაასაჩივრა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, რაიონულ სასამართლოში. თუ სამე რაიმე ხარვეზის აღმოჩენა შეიძლებოდა ყველაფერი გაასაჩივრა, კიდევ გაასაჩივრა, წავიდა ბოლომდე. კიდე მესამე აქტი გამოიცა, გაასაჩივრა, ავიდა ბოლომდე. მეოთხე, მეშვიდე, მეც ყველა აქტი რაც კი საგარეჯო საარჩევნოს ეხება, ოთხი გადაწყვეტილებით არის გამაგრებული: საოლქო კომისიის, ცენტრალური საარჩევნო კომისიის, რაიონული სასამართლოს, საოლქო სასამართლოს. პროკურატურამ აი ეს მთელი სისტემა, მთელი ხაზი, რომელიც მუშაობს არჩევნების დროს და რომელიც ზდენს არჩევნოს ლეგიტიმაციას დააყენა ეჭქვეშ. თქვენი ვეთანაკუნდელი, აქ ჩემთვის პრობლემა. თქვენი ვეთანაპარტიელი აგრეთვე ხედავს პრობლემას ამაში და ის ამბობს, ოღონდ რომ შოთაძეს არ მიუღია დამოუკიდებლად ეს გადაწყვეტილება. თქვენ ეთანხმებით მას? თემურ ნერგაძე ამბობს, რომ ეს არ ვიცი, სიმართლე რომ ვიცხოვრეთ, მე მაინც მგონია, რომ შოთაძე მიიღო ეს გადაწყვეტილება, ამას აბსოლუტურად გულწრფელი ვარ. და ეს არის უბრალოდ მცდარი გადაწყვეტილება თქვენ. ხო, მე მგონია, რომ გინდათ რომ გჯეროდეთ. არა, არა, მე მართლა მჯერა ამის. მართლა მჯერა ამისი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, იმდენად მარტივი საქმეა. იმდენად მარტივი საქმეა. და ეს საქმე ყველა მიცოდა და მათ შორის შოთაძე მას სულ დაინტერესებული იყო. აი, ცუდი ამბით რო წავიდეთ, ხომ? შოთაძე მეიმიტომ მიიღო, რომ ვიღაცამ დაავალა და ჩემი დაჭერა უნდათ. იმდენად მარტივი საქმეა, რომ მაშინ ხონდა სწოდოდა რა ზე მიდიოდა. დიახ. რომ ამ საქმეს მარცხნიდან, მარჯვნიდან, წინიდან, ზევიდან, ვერსაიდან ყუთს ვერ მოაბავ. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის კაცრი აღრიცხვის დოკუმენტაციით ერთის მხრივ და მეორის მხრივ უზარმაზარი ვიდეო არქივით გამაგრებული, ავღანეთშიც არიან ეს ბიჭები გადაღებული, წანიში წვრთნის დროსაც, გერმანიაშიც. ჩვენ მინისტრები არ ვაკლებთ ამ ხალხს ყურადღებას და იქაც მივდივართ, იქაც მივდივართ, იქაც ვახლავთ, აი ხას უკვირას ჩამოვედი მე გერმანიიდან, სადაც ჩვენი მორიგი ბატალიონი იმყოფება როტაციაზე, ხო? ამიტომ აქ რომ რამე კოს, მე ზუსტად ამიტომ ვარ დარწმუნებული იმაში, რასაც ვამბობ და ეჭი არ მეპარება და თქვენ ღიად და თვალებში გიყურებთ და გეუბნებით, რომ იმდენად მარტივი საქმეა, რომ ვიღაცას სერიოზული მიზნები რომ ქონოდა, რომ აი ხა არის ამითი თინას მოუვლით, მაშინ ხო დაინტერესებოდა წინას რა დოკუმენტაცია ხო, და ეს დოკუმენტაცია მე გამოკიდებული მქონდა სამინისტროს ვებგვერდზე. ამიტომ ყველას შეუძლია, დღესაც შეგიძლიათ თქვენ შეხვიდეთ და ნახოთ, რასაც ახლა მე ვლაპარაკობ. გადავამოწმოთ დოკუმენტი. გამოკიდებული არის სამინისტროს ვებგვერდზე. ალასანიასთვისაც ძალიან მარტივი საქმე იყო, კაბელების საქმე და ისიც დარწმუნებული იყო, რომ აქ პროკურატურა ვერაფერს ვერ აღმოაჩენდა, მაგრამ ჩვენ ნახეთ, რომ პროკურატურა ჩაერთო ამ საქმეში. ეს იყო კიდევ ერთი თავდაცვის მინისტრი, კიდევ ერთი პრო აშკარად პროდასავლური, მკაფიოდ პროდასავლური ორიენტაციის პარტია, რომელიც
მაგრამ აი ეს ორი საქმე თვისობრივად სხვადასხვაა. ჩვენი ლაპარაკობთ ტომებზე. ჩვენი ლაპარაკობთ კონკრეტულ საქმეზე არ ლაპარაკობ, რა თქმა უნდა, ხალბატონო. ჩინა როგორც პროდასავლურ თავდაცვის მინისტრზე თავდასხმაზე სახელმწიფო აპარატის ძალად დაიწყო თუ ტყუილა დაიწყო თუ უნებურად შეცვლა მოუვიდაზე ლაპარაკობთ. ხო ამაზე საუბრობდით არა რა მე გეუბნებით რომ მე ვარ 100% დარწმუნებული თქვენს შემთხვევაში ეს არის ეს იყო შეცდომა სავარაუდოდ ზუსტად იმიტომ რომ ყველას ხელმისაწვდომობა ჰქონდა ამ ქაღალდებზე და იცოდა რა შეყო საქმე რომ ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდეს თემა კარგი თქვენ ამბობთ პროკურატურის მხრიდან ამბობდა თოფაძე ამბობდა რომ აი მე მაქვს დოკუმენტაცია რომელსაც ახლა თინა თუ არ გაჩუმდება წარმოადგენ და წარმოადგენს შეიძლება წარმოადგინე უკვე ნომერი 3. არა მე ხო გვითხრა ნომერი 3. თქვენ თქვით რომ პროკურატურის მხრიდან თქვენი აზრით თქვენ ასე გჯერათ რომ ეს იყო შეცდომა, მაგრამ მანამდე თქვით რომ ეს არის შეკვეთილი კამპანია წინა ხედაშელის წინა. პროკურატურასთან დაკავშირებით არ მითქვამს ნამდვილად. ნამდვილად, ამიტომაც გეკითხები. ვის მხრიდან? პროკურატურა არაფერ შეეში არ არის ამ შემთხვევაში. წინა ხედაშელის წინააღმდეგ არა, მე ვთქვი რომ ეს არის იმთავრობის წინააღმდეგ კამპანია, რომელიც წევრიც არის წინა ხედაშელი და რომელსაც აქვს ძალიან კეთრად გამოხატული ორიენტაცია, ძალიან კეთრად გამოხატული დასავლური ვექტორი. ვის მიერ, იმათ მიერ, ყველა იმათ მიერ, ყველასი კოლექტიურად, ჯგუფურად, ვინც დღეს დაკავებულია საქართველოში ამუშავებს აი მუზარმაზარ პროპაგანდისტულ მანქანას. პროპაგანდისტულ მანქანას, რომელიც ყოველდღიურად აღვივებს ნიჰილიზმს. აღვივებს უიმედობას ქვეყანაში, რომელიც იძახის, რომ ნატო კარგია, მაგრამ თქვენთვის არ არის. უფრო ევროკავშირი გადასარევია, ფანტასტიკურია, მაგრამ ქართველებისთვის არასოდეს არ იქნება. რომელიც მოსკოვში კრემლის ფონზე მართავს პრეს კონფერენციებს და იძახის, რომ აა ევროკავშირი უვიზას შექმნით, აგერ ბატონო, ორშაბათ არა, იცით რა არის, ეს ძალიან დიდი პატივი იქნებოდა. ესე ინდივიდუალურად არა. მე საქართველოში ადამიანები ამ მიზანს, ამ ამოცანებს ემსახურებიან. მაგრამ ეს სცენარები საქართველოში არ იწერება. ისევე როგორც ბალტიისპირეთში ასეთი კამპანიების სცენარები ბალტიისპირეთში არ იწერება და პოლონეთში კამპანიების სცენარები და უკრაინაში პატარა მწვანე ქართულად როგორ არის კაცუნების ტრაქტს როგორ ვეძახით, უკრაინაში არ დაწერილი. ეს ყველაფერი ერთ ადგილზე, ერთ ქალაქში, ერთ წერტილში არის თავმოყრილი და იქიდან იმართება. ყველა სხვა დანარჩენი მოსკოვის შესაბამისად და გოგითობაზე თქვენ მოს. ჯერჯერობით ისევ თქვენი თანამდებები ასრულებს ამ როლს. ეხა მანდომინა სცენარის იმაზე ზუსტად წეღან რა თქმა შედარება გააკეთეთ თავისუფალ დემოკრატებთან, რომ საბოლოო ჯამში მე ისე გამოვიდაო, რომ ისინი წავიდნენ ოპოზიციაში. რატომ მიზეზად დაასახლეს სწორედ ეს, რომ პროდასავლური კურსი და საფრთხის წინაშე. ამოცანა ზუსტად ეს იყო. ამ კამპანიის ერთადერთი ამოცანა, რომელსაც ეს კამპანია ემსახურებოდა სინამდვილეში, ეს იყო. თორე ძალიან კარგად იცის ყველამ, ამ კამპანიას თქვენ წინამდე, რომ თქვენ წასულიყავით, თქვენ წასულიყავით ოპოზიციაში, კი, ვიღაცას რაღაც მომენტში ნერვები უმტყუნდება. ანუ ამ შემთხვევაში თქვენ ამბობთ, რომ იგივე სცენარია ეს, რაც ალასანიას შეხვდა. აბსოლუტურად, ეს იყო იგივე სცენარი იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენთვის ნერვებს უნდა ემტყუნებინა. თქვენ თვლით, რომ ალასანიას ნერვებმა უმტყუნა და იმიტომ წავიდა. კი, მე ვთქვი, რომ ალასანიას ნერვებმა უმტყუნა და ისინი არ დაწასულიყვნენ ოპოზიციაში. აუცილებლად ვთვლი ამას და ეს ადრეც მითქოს. იმ მომენტში ეს არ იყოს ორი არჩევანი და არსად არ ვაპირებს ასვლას. ეხლა დღეს ძალიან პოპულარული შეკითხვა არის, რომ აი ვინ წავა? არის ეს შეკითხვა. ხო, კი, მე ცინიკურად კი არ ვამბობ, არის ობიექტური შეკითხვა. რა თქმა უნდა, აუცილებლად იქნება, იმიტომ რომ როდესაც თქვენ აი ახლაც ჩვენ გვესმისავროთ იგივე სტალინი ახსენეთ, აი ეს ადამიანი რომელიც ამბობს რომ სტალინის ფოტო უნდა ეკიდოს. ყველა ოთახში მიუხედავთ იმისა, ყველა კაბინეტში მიუხედავთ იმისა, რომ დღევანდელი გადაც დღევანდელ განცხადებაში რომელიცაც ჩვენ დავიწყეთ ჩვენი ინტერვიუ, მან თქვა რომ არა ჩვენ ევროპისკენ ვართ, ჩვენ დასავლეთისკენ ვართ და ძალიან ბევრი რამე უნდა ვიწოთ, მაგრამ მაინც სტალინი კიდია კაბინეტში. თქვენ როგორ შეგიძლიათ რა თქმა უნდა რესპუბლიკელებს ჯერჯერობით შეჭებით კოალიციაში. კი, არა, ჯერჯერობით არა. ჩვენ შეჭებით კოალიციაში, ჯერჯერობით არა. ამოცანასაც აქ არის ძალიან მარტივად. ერთად შეჭები და ერთად მუშავთ, აი როგორ. ჩდება კითხვა, როგორ თანამშრომლობთ? მე მგონი მაღაზია უკვე გაკეთეთ პასუხი, ხო? მე არ დავნიშნე ვარ თავდაცვისად გოგითოფაძეს. დამწუხოთ. ხო? და არც გოგითოფაძეს გადაუწყვეტია ჩემი თავდაცვის მინისტრობა. და არც გერი კვირიკაშვილის პრემიერ-მინისტრობა და არც ერთი მინისტრის.
تاراريس مي ادريت سام كومنتارس واكتبت ده امتوم شنيزلي تاركيبي ده نامو يغوت زول ميز غانصخدبتان داكاوشيربيت زوستات انجيبس وامبودي راسات اخلا وامبو رو اس اراري ارس غادامصخوتي ارس ارسبيتي ارس ارافريس غانومبيروبيبيلي პოლიტიკური ფიგურა კვალიფიკაციის თვალსაზრისით ნამდვილად ესეა. დიახ, ზუსტად ამას ვამბობ. არც ფალასტი არ არის კვალიფიკაციისთვის. ეს ტერმინები არ არის ჩემთვის ბუნებრივი ტერმინები. პოლიტიკური წონის თვალსაზრისით ის არანაირი გადაწყვეტილების მიმღები ძალის მატარებელი არის. ეხა სამწუხაროდ როგორც გასცით, მე რა თქმა უნდა შემიძლია ეხა დავიჯდე აგერძივა თქვენთან ეთერში და ეხა უცებ გავიხედო კამერაში და ვთქვა რომ დავაყენო ულტიმატუმი. დიახ. ან თქვა რომ ეს ხა ეს თუ არის კოალიცია და ჩვენ თუ ვართ კოლექტიური მართვის ბლოკი თუ ორგანო თუ რა ვიცი რაც არის ან მე ან გოგიცაფაძე და არ გავაკეთებ ამას იმიტომ რომ ჩვენც ერთი არ მიმაჩნია თანაბრად ამას ვამბობ პირდაპირ ყოველდღიურ რაღაცას ნამეტანის გარეშე რა ქვია თავმდაბლობების გარეშე ანუ ერთი და იგივე სასწორზე არ დააკეთებს ჩვენ ერთადერთი სასწორზე არ დავაყენებ ნამდვილად რესპუბლიკელებს და კოალიციის დიახ და კოალიციის პროდასავლურ არჩევანს და მრეწველებს გოგითოფაძით არ დავაყენებ ნამდვილად არაფრით არ ჩვენი არც ამ კოალიციის პასუხისმგებლობით გამორჩეული წინაშე რომელიც 2012 წელს ქვეყანა ჩაგვაბარა არც არჩევანით რომელიც 2011 წელს ბიზნაევანიშვილის პოლიტიკას შემოსვლის დროს გაკეთდა არაფრით არ დავაყენებ ამ ორ ამბავს ერთ პინაზე თანაბრად არ დავაყენებ და რომ გავაკეთო თქვა კარგი ეს გადავდეთ გულს ეხა გავაკეთო ეს განცხადება ეს არის ჩიხი ეს არის ჩიხი საიდან ეხო აი არჩევნები როდესაც საარჩევნო სიები უნდა შედგეს და დგება საარჩევნო სიები დღეს ამოცანა არის ნათელი დღეს ამოცანა იყო ნათელი რომ ჩემთვის მე ყველა კარგად მიცნობს აგერ თქვენი პროდიუსერიც მეუბნეოდა შემოსვლის წინ რომ ჩემს ესე იგი ემოციურ განწყობებს და საუბრობ და საერთოდ დიდი ხანია რუსო მიცნობს და გასაგებია ჩემთვის კიდევ კარგი უცეცხლის დანთება არ მოგწონს ადამიანები საერთოდ ბოლოდინი რომ რაღაც მომენტში მე შეიძლება უცებ ნერვებმა მიმტყუნოს და არ მიმტყუნებს ეს ნერვები მე მგონი ძალიან ნათლად ცალსახად ამ წლების განმავლობაში დავამტკიცე მეც ჩემმა მეგობრებმაც ჩვენ ყველა ერთად პრინციპში და ამ კოალიციამ ხო საერთოდ ქვას გვესროდნენ და მაშინ არ გვიმტყუდა ნერვები ქვას გვესროდნენ კახკავაძეს ქვა ესროლეს ქვების ის იყო რა ქვია წვიმა იყო ერთ-ერთი შეხვედრისას გახსოვთ თქვენ და არც ერთი წამი არავისთვის ნერვებს არ უმტყუნია და არ გვიმტყუნებს ეს ნერვები არ დაუტოვებ სტალინის სურათებიან ოთახებს ამ ქვეყანას სანამ შემიძლია რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება ოქტომბერში 2016 წელს ოქტომბერში ქართული ხალხის მისაღებია და ის გადაწყვეტს სტალინის სურათები უნდა ეკიდოს ჩვენი ხელისუფლებო დაწესებულებების ოთახებში თუ ევროკავშირის დროშები და ნატო დროშები. აი რა გულიყო და აი სწორედ ამაზე ვსაუბრობ სწორედ თქვენ თქვით რომ მაყურებელმა ჩვენმა მაყურებელმა მარჩევის რა თქმა უნდა ამომრჩევობა ფლიანად უნდა გადაწყვეტოს სტალინის სურათი ეკიდება არ ვიცი თუ ევროპის დროშა კაბინეტებში მაგრამ როგორ ეს ხომ ნიშნავს მაშინ რომ თქვენ ერთ კოალიციაში არ უნდა იყოთ. იმიტომ რომ თუ თქვენ ერთად იქნებით კოალიციაში, მაშინ თუ ხმას მივცემთ ქართულ ოცნებას, მაშინ მივცემთ ერთდროულად სტალინის სურათსაც და ევროპის დროშასაც. ახლა არჩევანი მკითხულობ და არჩევანი გასაკეთებელი იქნება თავისთავად ცხადია. სიების შედგენის დროს, აი თქვენ თქვით რომ ეს მომავლის საქმეა, მაგრამ შორეული მომავალი არ არის. მომავლის საქმეა, რა თქმა უნდა, მაგრამ სიების შედგენა კი არ არის მთავარი. თავი სხვა რამე არის. ყველა კოალიცია, როდესაც მიდის არჩევნებს, მიხედავთ იმისა, რომ კოალიცია ქართული ოცნება უკვე არსებული კოალიცია, მაინც ყველა არჩევნებს თავისი არჩევნო დეკლარაცია აქვს და თავისი არჩევნო განაცხადი აქვს და ეს ყველაფერი ნათელი იქნება. მაგრამ კიდევ ერთხელ ვკითხავ, თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ სიაში ისე კოალიციაში 2016 წლის არჩევნებისთვისაც იყო ერთად? მე საერთოდ სიმართლე რომ გითხრათ, ვერ წარმოვიდგენია, რომ მე ვიყო არჩევნო სიაში. ეხლა რომ ვკითხოთ. რესპუბლიკელებს გულისხმობთ ამ შემთხვევაში. რესპუბლიკელები და მრეწველები ისე ერთად. არ არის ეს კითხვა ამ წუთას აქტუალური ჩემთვის. ეს არის ამ კითხვაზე მაგათი რამე მოხდება, რომ ამ კითხვაზე პასუხი ბუნებრივად იქნება. კი ბატონო, მაგრამ აი რასაც თქვენ ამბობთ, მაგალითად მე ვარ. ხო, არ მინდა რომ რაღაცა პროცესის დასაწყისის განსხვავებული. მისთვის მე ნახეთ რატომ გეკითხებთ ხალბატონო თინა, ახლა ფაქტობრივად შეიძლება ოფიციალურად არ არის დაწყებული წინასაარჩევნო კამპანია, მაგრამ თქვენ იცით რა თქმა უნდა, რომ ამომრჩეველი უკვე იღებს გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, ბითუმეტეს საქართველოსი ეს ასია. ორგანოსია გიორგი. დიახ, ორგანოსია. ხალბატონო თინა, თუ აი მე რიგით ამომრჩეველს არ მინდა ხმა მივცე სტალინის სურათს კაბინეტში და მინდა მივცე ხმა ხმას კოალიცია ქართულ ოცნებას, რომელიც აი როგორ უნდა მივიღო გადაწყვეტილება? მე ვხედავ რომ ორივე პარტია ამ კოალიციაში წარმოქმნილია. მე გაგიწერთ, რომ თქვენ ამ არჩევანს მარტივად გააკეთებთ და ამას აჩვენებს დღეიდან და არჩევნებამდე მოქმედებები, სახელმწიფო მოქმედებები. მეც ახლა ნუ მომთხოვთ. შეიძლება მაინც გეკითხებით არჩევნებამდე რომელიმე პარტიამ დატოვოს კოალიცია?
თქვენ გასაგებია რომ რესპუბლიკელები არ აპირებენ პეწოლები და ისიც უბრალოდ ვიცი რომ ჩვენ არ ვაპირებთ ვითამაშოთ ულტიმატუმობანა ამიტომ ყველა თვითონ იღებს გადაწყვეტილებას საკუთარი კომფორტის და დისკომფორტის მიხედვით და გადაწყვეტილი კიდევ ერთხელ ხა წაღან ირაკლიზე იმიტომ ვისაუბრე იმიტომ კი არ ვისაუბრე რომ რამეს ვერჩი განსაკუთრებულად პირიქით ჩემ მეგობარი რომ მიმართებდება მას ელაპარაკი ვიცი რომ არი ეჭვიანებს ის კითხები ყოველას მიერ იქნება პასუხგასაცემი, დგება ხოლმე მომენტი, როდესაც ყოველმ უნდა გასცეს ამ კითხვას. შეიძლება იყოს ისეთი მომენტი, როდესაც ჩვენ შევამჩნევთ, რომ რესპუბლიკელები ისეთ დისკომფორტს შეუქმნიან მრეწველებს, რომ ისინი თავად გადაწყვეტენ კოალიციიდან წასვლას. მე არ ვიცი, საქართველოში ძალიან ბევრი პოლიტიკური ძალა, სამწუხაროდ უკვე ძალიან ბევრი პოლიტიკური ძალა, რომლისთვისაც მე საერთოდ ცოცხალი რო ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე რო ვარ და რო დავდივარ ორ ფეხზე, უკვე ისეთ დისკომფორტია რომ სიცოცხლე აღარ უნდათ, მაგრამ ეხლა ამით იყო ვიხმძღოდელებ ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. კაპიტონთინა, ერთი დეტალია კიდევ ძალიან საინტერესო, გოგი თოფაძე, რატომ შეიძლება მიდიოდეს თინა ხიდაშელის წინააღმდეგ და თქვენი პასუხია ამასთან დაკავშირებით საინტერესო, მე მაყურებელს ორ დოკუმენტს ვაჩვენებ. და შემდეგ საინტერესოა თქვენ გასგვეთყვით ამასთან დაკავშირებით, საუბარია თავდაცვის სამინისტროში ჩატარებულ ტენდერებზე. პირველი დოკუმენტიდან ჩვენ შეგვიძლია ნახოთ აქ ირკვევა რომ 2014 წელს საპარლამენტო უმრავლესობის წევრის გოგი თოფაძის კომპანია ყაზბეგმა საქართველოს თავდაცვის სამინისტროს მიერ გამოცხადებული ტენდერი მოიგო და ქართულ ჯარს ლიმონათით უზრუნველყოფდა. ხომ ასეა და ამ მომსახურებისთვის თოფაძის კომპანიამ ჩვენ ხედავთ 2014 წელს თითქმის 880000 ლარი მიიღო. შემდეგ ყაზბეგი ჯარს ლიმონათით ამარაგებდა 2015 წელსაც და შარშან ამისთვის თოფაძის კომპანიამ თითქმის 420000 ლარი მიიღო. და ამის მერე მოდის საინტერესო დეტალი, რომ ყაზბეგმა უკვე 2016 წელსაც ასევე ლიმონათით მომარაგებაზე გამოცხადებული ტენდერი წააგო და ახლა ქართულ ჯარს არაალკოჰოლური სასმელით უკვე სხვა კომპანია ამარაგებს. ამის შემდეგ ერთხელში ზუსტად ჩვენ ნახეთ გოგი თოფაძის თავდასხმების ობიექტი გახდა თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი. შეიძლება ეს დოკუმენტები მისი უკმაყოფილება იმითი, რომ მისმა კომპანიამ ვერ გამოიგო ტენდერი, გამხდარიყო ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ ის ასე მძაფრად დაგიპირისპირდა თქვენ. მე ამის შესახებ საერთოდ არ ვიცოდი ტენდერებზე, ტენდერების შესახებ ინფორმაცია მაინც და მაინც არ მაქვს, ამიტომ ეს ჩვენთვის საერთოდ თუმცა ორი წლის განმავლობაში 100000-ობით ლარს იღებდა. ბატონო, არ ვიცი, ალბათ შეიძლება. კომპანია თოფაძის და წელს ის ამის 100000-ობით ლარს იღებდა. ეს სახელი და არ შემიძლია ეს დაგიდას თუროთ, თუმცა ეს არის საჯარო ინფორმაცია, დოკუმენტები, რომელიც ინტერნეტზე იყო. დოკუმენტები იყო და გასაგებია ალბათ ესე არის, მაგრამ ნამდვილად არ მაქვს ამაზე ინფორმაცია, მას მან ალბათ იცის ამის შესახებ. თუმცა მე არ არის ეს იმ ტიპის ისეთი თანხები, რომ ეს შეიძლება გამხდარიყო მიზეზი. როდესაც გროვდება პრეტენზია, შეიძლება კი ამაში ითამაშოს ასეთ მამბომაც როლი, მაგრამ მიზეზი არ მგონია. თქვენთან არ გქონია მას კონტაქტი ამასთან დაკავშირებით? მე ასეთ თემებზე ვერავინ ვერ დამელაპარაკებ, ბატონო გიორგი, ეს ყველა მიცის, ვინც მიცნობს. გასაგებია. ჩემთან საქმეები არ ეწყობა. ესეთი ადამიანი ვარ ზოგადად და ამითი ბევრი ადამიანს ვანაწყენებ ხოლმე, მაგრამ თინა ხიდაშელთან საქმეები არ ეწყობა. როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რა არჩევანი უნდა გააკეთოს ამ მრჩეველმა, თქვენ როგორ ფიქრობთ, შეიძლება ქართულმა ოცნებამ არჩევანი გააკეთოს უფრო პრორუსული ძალების მიმართულებით? ამას უნდა გამოვიცხოვროთ. იმიტომ რომ ჩვენ თავის დროზე აგრეთვე ივანიშვილის განცხადებები გვახსოვს, როდესაც მან კაფიო ხარდაჭერა გამოხატა ბურჯანაძის და ირმაინაშვილის პარტიებზე და ირმაინაშვილია ეს არ არის სიმართლე. ესეთი განცხადებები ჩვენ არ გვახსოვს. არ გვახსოვს ესეთი განცხადებები, ეს არ არის სიმართლე, როდესაც ივანიშვილმა ვინმეს მიმართ კაფიო ხარდაჭერა გამოხატა გარდა იმისა, ვინც დაპატიჟა საკუთარ პოზიციაში. ანუ ეს მისაღები, მისთვის მისაღები ოპოზიცია, ასე განაცხადა მან. შეიძლება თქვა, მაგრამ ეს არ ნიშნავს კაფიო ხარდაჭერას. ხარდაჭერას გამოხატა ვინმეთ მიმართ, ვისთან ერთადაც ომში მიდიხა. თქვენ ერთხმებით ხოლმე ხოლმე წავშველოთ, მაშინ ოპოზიციაში იყო ნინო ბურჯანაძე და ნინო ბურჯანაძე არაურჩევია ვიძნა ივანიშვილს. რესპუბლიკელები და თავისუფალი დემოკრატები აერჩი ამ ომში წამსვლოთ. ამიტომ ეხლა ჩვენ როგორც არ უნდა, არა, მე ვამბობ ომში წამსვლოთ. კოალიცია ასე შეიქმნა. ამ ბრძოლაში ხო და ეს არის მე ძალიან საინტერესო ასპექტი ასე. ამ ბრძოლაში მე ვიღოთ ძალები ჩნდებოდნენ და ისინი უარს იღებდნენ. და მათ შორის იყო ნინო ბურჯანაძე. მე იქ ვიყავი მთელი 11 თვის განმავლობაში. იცით თქვენ შტაბში ვიყავი პირველი დღიდან და ყველა მახსოვს, ვინც იქ გაიარა.
ვინც შემოვიდიოდა და მიდიოდა. ისინი არ დარჩნენ კოალიციაში და მე ვფიქრობ ეს არის პასუხი და არა ის ეხა რაღაც კონკრეტული მომენტის პოლიტიკური მიზანშეწონილობიდან გამომდინარე, ვინ რომელ სიტყვას გამოიყენებს ამა თუ იმ პრესკონფერენციაზე. თავი რითიც ჩვენ უნდა განვხვაჭოთ არის მოქმედებები და შედეგები. და მოქმედებები და შედეგები ვიძნა ივანიშვილმა პირველი დღიდან პოლიტიკაში მოსვლის, უფრო სწორედ მოსვლამდე პირველი განცხადებიდან 5 ოქტომბერს 2011 წელს იმ დღიდან მოყოლებული დღემდე ყველა ქმედებით ყველა გადაწყვეტილებით დაამტკიცა საკუთარი არჩევანიც, საკუთარი სიმპათიებიც, პოლიტიკურ სიმპათიებს გულისხმობ ბუნებრივია, საკუთარი ერთგულებაც იმ ღირებულებების მიმართ, რომელიც მე თამამად შემიძლია ვთქვა, აბსოლუტურად არაფრით არ განსხვავებს ამ ადამიანისგან. გასაგებია, ჩვენ როდესაც საუბრობდით პროკურატურაზე, ჩვენ ვთქვით, რომ აი არასამთავრობო ორგანიზაციის განცხადების შემდეგ ძალიან მალე პროკურატურამ მოახდინა რეაგირება და დაიწყო გამოძიება. აქ ჩნდება კითხვა ბოლო მოვლენებიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა თავდაცვის მინისტრის შეფასება ამასთან დაკავშირებით საინტერესოა. ბუკა პეტრიაშვილის საქმესთან დაკავშირებით 5 დღე გავიდა, ძალიან დიდი მოლოდინი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ ცხელ კვალზე მოხდებოდა საქმის გახსნა, მაგრამ აი ამ შემთხვევაში საქმის გახსნა ჯერ ესეთი ვერ მოხერხდა და პროკურატურა საერთოდ არ ჩანს ჰორიზონტზე. საერთოდ არ ჩანს. შინაგან საქმე და სამინისტრო იციებს. არა, პროკურატურა არ ჩანს, ეგ ნორმალურია, მე მგონი. მე მაგაში პრობლემას ვერ ხედავ, ხა როგორი ხა იურისტი ჩამერთო. დიახ. ხა ამ ეტაპზე ისინი არაფერ შუაში არ არიან. მე თან პარალელი მიღავ. არა, გასაგებია, ეს სულეთ სხვადასხვა რამ არის. ის აქ შინაგან საქმეთა სამინისტრო იძიებს. აქ ეს არაფერ არაფერ შუაში არ არის. აა, ხუთი დღე გავიდა და არა ხუთი თვე მე გიჩნდებათ. შესაბამისად ეს ნორმალურია. რა თქმა უნდა, ხეს, ჩემთვის რას ნიშნავს ეს ნორმალურია? დიახ. პრო სისტემაა ეგეთი რა ვქნა. სხვა რამ თუგნება, სხვა რამებს გეტყვით, სადაც მაქვს პროკურატურასთან პრეტენზია. იმზე კი არ ვაფიქრე, მე ნახსად არ მაქვს. პრეტენზიები ბევრი მაქვს იმათთან, მაგრამ აქ მართლა არაფერ შეეში არ არის. თვითონ საკითხს არ ჩაეხება, კი 5 დღე გავიდა და არა 5 თვე. და დარწმუნებული ვარ, რომ დღეებზე ვილაპარაკებთ ჩვენ და არა მეტზე. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აქ შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი ამოცანა აქვს ერთდროულად გადასაწყვეტი. პირველი დიახ, რაც შეიძლება სწრაფად დააკმაყოფილოს საზოგადოების ინტერესი და კი თავარ კითხვას გაეცეს პასუხი, მაგრამ მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი, ისე გაეცეს პასუხი, რომ კითხები უფრო მეტი არ დარჩეს. ამიტომ სიჩქარეში რამე ისეთი არ უნდა დაგვემართოს, რაც კიდე უფრო მეტ კითხვას გააჩენს. ჩემი აზრით, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, რომ ეს პირველადი ეტაპი გამოძიების ისე დასრულდეს, ისეთი მაღალი კვალიფიკაციით და წარმატებით, რომ თავად ბუკასაც, მის ოჯახს, მეგობრებს, ჩვენ ყველას და მთელ დანარჩენ საზოგადოებას არც ერთი კითხვა არ დაგვრჩეს ამ პროცესთან დაკავშირებით, რომელიც წარიმართება და მე დარწმუნებული ვარ, რომ კანონი ძალიან მკაცრი იქნება და მოსამართლე ძალიან მკაცრი იქნება დამნაშავეების მიმართ, იმიტომ რომ ასეთი ცინიკური და ყველა დანაშაულის მიმართ კანონი ერთმნიშვნელოვნად მკაცრი უნდა იყოს, მაგრამ ასეთი ცინიზმით ჩადენილი დანაშაულები განსაკუთრებული სიმკაცრით უნდა იჯებოდეს იმისათვის, რომ ვინმეს რამე ავიაზრები არ გაუჩნდეს თავში, რომ არაუშავს ახლა დიდი ამბავი, ხვალ კიდევ იგივეს გავიმეორებ. იმიტომ რომ ისედაც არის საუბარი ამაზე, რომ დღეებში რომ აი რატო სხვა ჩვეულებრივი ესეთი დაჭრები ხდება და რატო ამაზე არ წყდება ისტერიკა და დიდი ამბავი? ამბავი, ძალიან დიდი ამბავი, იმიტომ რომ ზუსტად ასეთი კიდევ ერთხელ ვამბობ, ცინიკური თავდასხმებით იქმნება ქვეყნის იმიჯი. იმიტომ რომ ყველა ადამიანი თანასწორია, ცალსახათვამო ყველა ადამიანის წინამდე ჩადენილი დანაშაული ერთნაირი დანაშაულია, დიახ, და ყველა ასეთი დანაშაულისთვის თანაბრად უნდა გასამართლონ ადამიანები, მაგრამ საზოგადოების ინტერესი ეს ბუნებრივი პროცესია, ჩდება ხოლმე იქ, სადაც ვიცნობთ თუ სხვებს, ან დანაშაულის გააჩნია, ხო, ორივე შემთხვევაში ის არის. ასე დროს გაცილებით მნიშვნელოვანია, რომ გამოძიებას იმის მიხედვით ვინ აწარმოებს პროკურატურას თუ შინაგან საქმეთა სამინისტრო, ყველა ნაბიჯი, ყველა მოქმედება, ყველა დეტალი გათვლილი ქონდეს, აქ არ არის იმის კომფორტი, რომ შეცდომა მოგივიდეს, იმიტომ რომ უზარმაზარი გამადიდებელი ლუპის ქვეშ ხარ. ამიტომ მე ნამდვილად არ შურს გოგა ღებრიშვილის ამ წუთას, რომელსაც მთელი მარტო საქართველო კი არა, მთელი დედამიწა უყურებს, მე მგონი, დღეს როგორი იქნება შედეგი, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო წარსდგება საზოგადოების წინაშე. ამიტომ მე არა მაქვს პრობლემა, რომ 5 დღე გავიდა ან 10 დღე გავა, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი არის, რომ აი იმ რამდენიმე დღის შემდეგ რამდენიც გავა,
ჩვენ მივიღოთ სრულყოფილი პასუხი კითხვებზე, რომელიც საზოგადოებას. შინაგან საქმეთა სამინისტროში დღეს ალექსი პეტრიაშვილის თანაგუნდელები დაიბარეს. რა უთხრეს ირაკლი ჩიქოვანს მინისტრმა და მისმა თანხმობრივებმა? გიორგი ბრებიშვილს შეხვდნენ თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენლები. რა იცის ახალი გამოძიება თავისუფალი დემოკრატების გენერალურ მდივანზე თავდასხმის შესახებ? შეხვედრის დეტალებით რამდენიმე წუთში ირაკლი ჩიქოვანი შემოგვიერთდება, ის უკვე რუსთავიოშია, როგორც ნახეთ, და ემზადება სტუდიაში შემოსასვლელად. ქალბატონ თინა, ჩვენ უნდა დავასრულოთ უკვე ინტერვიუ და მე შესაჯამებლად გაძლევთ, რა თქმა უნდა, დროს, თუ თქვენ გინდათ რამე დაამატოთ და რამის მაგინდოდა კიდევ მაყურებლის. ამ ეს თემა რო დავასრულოთ, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ყველას, ვისაც კითხვა აქვს რამეზე, მეც და ყველანი ჩვენგანი მზად ვართ, გახსნილი ვართ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა ეს დოკუმენტები გამოკიდებულია თავდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე, არის ფეისბუქში, გავრცელდა ბევრმა დიდი გამრავლების ეფექტი ჰქონდა მას და ყველა შეუძლია ნახოს, წაიკითხოს, გარწმუნებთ, რომ ეს კითხვები აღარ გექნებათ. ახლა თუ შარზე ვართ, გასაგებია, მაგრამ ერთ პატარა ის მინდა განცხადება გავაკეთო, იმიტომ რომ ცოტა გაოცებული ვარ დღეს და წინასწარ ბოდიში ვიხდი ამისთვის. დღეს მე როგორც გაირკვა, მაესტროში უნდა ჩავთო, ჩავერთ 6 საათი მაესტროში რომ მქონოდა ჩართვა და მე ვერ მოვახერხე უბრალოდ ამ ჩართვის გაკეთება და მე გავიგე რომ თურმე გამოუცხადებიათ რომ აი უნდა ყოფილიყო და შეეშინა ჩვენ კითხვაზე პასუხების გაცემაო და გულწრფელად მინდა ვთქვა რომ ძალიან გამიკვირდა იმიტომ რომ ყველა ტელევიზია მიცის რომ მე არანაირ ეთერს არასდროს არ გაურბივარ, არანაირი დაბლოკილი ტელევიზიები არ მყავს და მაესტრო პირველ რიგში არ არის ესეთი, ჩემი მაესტროსადმი სენტიმენტები ყოველთვის ცნობილია, ნამდვილად გაოცებული ვარ, ხდება ხოლმე ესეთი ამბავი რომ ministri რო ხარ ხანდახან ესეთი ამბავი მოხდება რომ მოგიწევს შეიძლება ნახევარი საათად ადრე მოგიწევს ეთერზე უარის თქმა და მე არ ამგონია რომ ჩვენც მოგვიწია რამდენჯერმე ამ ინტერვიუს გადაღებაში და ძალიან უხარულია რომ შედგა ეს ინტერვიუ მოგვიწია იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ თქვენი ეთერის დროს ვიყავით თვითფრინავში და უბრალოდ დაგეგმის დროს მე დროები ამერია რომ ევროპა 3 საათით სხვაობაში სხვაობა აქვს ეხლა და არა 2 საათი საქართველოსთან როგორც დროის სხვა მონაკვეთში აქვს ხოლმე წლის ამიტომ გავაკეთეთ ვენიდან უნდა ჩაფხვდეთ ამიტომ მე ბოდიში ვხდი მათო ამით რამე დისკომფორტი შეექნათ მაგრამ ნამდვილად ძალიან არასასიამოვნო არის, როდესაც შენ მაქსიმალურად მოტივირებული ხარ, გახსნილი ხარ მედიასთან ურთიერთობაში და უცებ ესეთი სიურპრიზის წინაშე აღმოჩნდები, რომ თურმე რაღაცა მემეშინი. არც ერთი კითხვა არ არსებობს, ამას ვამბობ სრული პასუხისგებლობით, არც ერთი კითხვა არ არსებობს, რომელთანაც, რომელზეც პასუხის გაცემის დისკომფორტიც მაქვს მე. არც ერთი ჟურნალისტი არ არსებობს საქართველოში, რომელსაც შეუძლია გამოიძლო თქვას, რომ მე მას კითხვები შევითანხმო ოდესმე. ესეთი რამე არასდროს არ გამიკეთებია და ღმერთმა დამიფაროს, ოდესმე აღმოჩნდა ესე თვითარებაში, რომ კითხვების შეთანხმებები მოვითხოვო. ამიტომ ყველა მედია საშუალებას მინდა მივმართო და ვთხოვო, რომ შევინარჩუნოთ სიმშვიდე, არაფერი არ ხდება განსაკუთრებული, ხანდახან არის მომენტი, როდესაც უცებ ვერ მოახერხებ ეთერში მისვლას და ამისთვის არ არის საჭირო რაღაცა განსაკუთრებული ისტერიკების მოწყობა და ბოლოს მე დღეს ინტერვიუში ვთქვიეს და მინდა გავიმეორო, მინდა ჩვენ სამხედრო მოსამსახურეებს მივმართო ერთის ხრი და მეორეს ხრი ჟურნალისტებს. ძალიან ბევრი საუბარია უკვე ამ ხროვანზე, ეს მეც დიდ უხერხულობას მიქნის, დარწმუნებული ვარ, რომ სამხედრო მოსამსახურეებს და განსაკუთრებით იმათ, ვინც იქ არიან, განსაკუთრებულ უხერხულობას უქნის, მაგრამ ყველაფერი ითქვა უკვე. ჟურნალისტებსაც მინდა გთხოვოთ, რომ ამ კითხვით ნუ მივადგებით სამხედროებს, იმიტომ რომ მათ თავისი საქმე აქვთ, ისინი ქვეყანას ემსახურებიან, ნუ გავრევთ ამ პოლიტიკურ ისტერიებში, თუ ვინმეს რამე კითხვა აქვს, მოვიდნენ ჩემთან, ჩემს მოადგილეებთან, ნებისმიერ ადამიანთან, თავდაცვის სამინისტროში, სამოქალაქო სეგმენტში, თავდაცვის სამინისტროში და ჩვენ კიდე ერთხელ ვამბობ, გახსნილი ვართ ყველა კითხვას. ჩვენ გავხსენით ჯარი, მე როდესაც მინისტრი გავხდი, თქვენი კოლეგებიც იყვნენ, ჩემთან ერთად დასავლეთში ტურნე ქონდა, ეს ტურნე იმიტომ გავაკეთეთ, მთელი კვირა ვიცხოვრეთ ჯართან ერთად, ჟურნალისტებთან, ჟურნალისტებისთან დასწრებით, რომ გვეთქვა ყველას, რომ ყველა სამხედრო ნაწილის კარი არის ღია. როგორც პოლიტიკაზე ნუ ველაპარაკებით სამხედრო მოსამსახურეებს, ველაპარაკოთ ჯარზე, ჯარის პრობლემებზე, ამ პრობლემების მოგვარებაზე, ერთად ვიმსჯელოთ, ერთად ვიფიქროთ, მაგრამ თავი გავანებოთ სპეკულაციებს პოლიტიკური მოსაზრებებით სამხედროებთან მიმართებაში. თქვენს მათ თავისი სათქველი, თქვენს დასვით კითხვები, დავამთავროთ ეს თემა მათთან. ჩემთან, ჩემს მოადგილეებთან, პოლიტიკოსებთან, კი ბატონო, რამდენი ხანს გინდა კიდევ გავაგზავნოთ ეს უაზრო არაფრის მომცემი დისკუსია? არ არის პრობლემა, მაგრამ ყოველას მინდა ვთხოვო, რომ სამხედრო მოსამსახურეებს ამ კითხვებით, არჩევნებთან დაკავშირებული კითხვებით, ნუ გამიადგებიან, იმიტომ რომ მე არ ამგონია, რომ სწორი იყოს ამდენი ხნის განმავლობაში ამ ადამიანების ამ თემებზე კონცენტრაცია.
كابتن تيدا ჩემი პროდიუსერები მეუბნებიან რომ მაესტრო დან დაგვიკავშირდნენ და ისინი ამბობენ რომ უბრალოდ მათ არ უთქვამთ ასე რომ შეეშინა თინახი დაშელს და კითხულზე პასუხის გაცემა მათ უბრალოდ თქვეს რომ უარი თქვა თინახი დაშელს. ხო არც უარი არ მითქოს ჩვენ აუხსენით და ამიტომ არ არის ეს სწორი დამოკიდებულება. ქაოტინა ძალიან მოკლედ მიპასუხეთ თქო სულ ბოლოს რეპლიკის სახით თქვენ თქვით რომ რესპუბლიკელების წინააღმდეგ მიმდინარე შეტევა ეს რა თქმა უნდა უტყავს მთელ კოალიციას. ეს არის პროდასალური კურსის წინააღმდეგ შეტევა. შეიძლება თქვენ ახლა დაგაბრალონ ის რომ თქვენ აიგივებთ რესპუბლიკელების კოალიციასთან და თქვენ აიგივებთ რესპუბლიკელების პროდასალურ კურსთან თავის დროზე გაგიხსენებენ იმას რომ თქვენ თქვით რომ ალასანია და თავისუფალი დემოკრატები არ არიან ნატო. შეიძლება იგივე თქვა ახლა თქვენზე. საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება არის ნატო და იმ ხელისუფლების ნაწილი ვარ მე, იმ ხელისუფლების მინისტრი ვარ მე, იმ კოალიციის პარლამენტის თავმჯდომარე არის რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, იმ კოალიციის შემადგენელი არის რესპუბლიკელების ფრაქცია პარლამენტში. დიახ, საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება არის ნატო და ევროკავშირი. და ამ საქართველოს ხელისუფლების საწინააღმდეგო არის ის კამპანია, რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში სამწუხაროდ კოალიციის ერთ-ერთი სუბიექტის მხრიდან. დიახ, ვაიგივებთ ნამდვილად საკუთარ თავსაც, საკუთარ პარტიასაც კოალიციასთან, ამ კოალიციასთან, ამ კოალიციას ქვეყნის ევროატლანტიკურ არჩევანთან და მის პრემიერ-მინისტრს ამ ყველაფრის ლიდერი, ეს მისი პრემიერ-მინისტრი ამ ყველაფრის ლიდერია. ჩვენ ერთი გუნდი ვართ, ერთი სისტემაა, შემთხვევით მინისტრები არჩენდებიან და აქრებიან. მაგრამ სამწუხაროდ ამოვარდნა გვაქვს კოალიციაში ეს ეს. და ამ თვალსაზრისით მე გისურვებთ წარმატებას. დიდი მადლობა ქალბატონო თინა რომ ჩვენი სტუმარი იყავით. თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი არსად არ მიდის, არ მიდიან არსად არც რესპუბლიკელები, ისინი ამბობენ რომ მათ ნერვები არ უმტყუნებთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონო თინა წარმატებას გისურვებთ. ჩვენ კი ვაგრძელებთ გადაცემას. დაუცველობის განცდა. ეს ფრაზა